როდესაც ენერგო ვამპირიზმზე საუბრობთ, ადამიანები თვლიან, რომ ენერგო ვამპირი შეიძლება იყოს მხოლოდ სხვა ადამიანი. სინამდვილეში ასე არ არის. ენერგო ვამპირი, ანუ ის, რაც ენერგიას გაცლის, შეიძლება იყოს ბევრი რამ. ეს შეიძლება იყოს ადგილი, ეს შეიძლება იყოს რაღაც მოვლენა, ეს შეიძლება იყოს რაღაც ქმედება. ყველაფერ ამას დეტალურად შეისწავლით, დეტალურად აგიხსნით და ენერგო ვამპირისაგან თავდაცვის ტექნიკებს მოგცემთ კურსში ენერგო ვამპირებისაგან თავდაცვა, რომელიც დაიწყება 15 ივლისს. Да, гирсасилари, მაგრამ ახლა უახლესი 3 დღე თქვენ შეგიძლიათ შეიძინოთ 20 ლარად. აუცილებლად მოგწერეთ მესენჯერში, იქნება 5 ვიდეო და უდიდესი უმნიშვნელოვანესი ინფორმაცია, რომელიც მოგცემთ საშუალებას, რომ დაიცვათ თავი, დაიცვათ თქვენი ენერგია და თუ კი ენერგია არ გიკარგება სხვადასხვა რაღაცეებში, მაშინ შუშპარა და მჩქეფარე ხარ. Да, ეს ენერგია ყოფნის შენს ჯანმრთელობაზეც, შენს ყოფაცხოვრებაზეც, შენს ახლობლებზეც, შენს მიღწევებზეც და იმაზე, რომ ანათებდე და ბრდღვიალებდე. გელოდებით ენერგოვამპირებისაგან თავდაცვის კურსში.